მოუციაფული კაი შევიდე ბედვარს მეც რა შეგაწერია YouTube-ზე მე ლუკა გამერ რაც Skype-ზე ხო ემ ნახე აი აგერ მეტო სახელი დააწერე ვიმე ვორდლი თუ წაწერა ლუკა გეიმე 500-ის პირდაპირ სტრიმინგი და დაწყებული არა ხალხს გარეშე აი ელოდება დაიწყება ხო მოიცა ახლა ჩავრთავ და შემოვიდნენ ხალხი ერთი უკვე შემოვიდა The Black Gamers-ი The Black Gamers-ი უთხ ეხა დაწერე რომ ის არა ქვია მალე დავიწყებთო რა 23 წუთში დავიწყებთო დაწერე და უთხარი ხალხი შემოიყვანოს რა დაწერე იმიტომ მე ვასებაც მაუშენნაირი ხალხთან სტრიმი რა ერთ დაწერე ხო ეხლა დურთაო აი მოიცა it start igri და შევალდა მეგობრობა გამომიგზავნე და დავიწყოთ რა სტრიმინგი რომ ბიჭო ეხლა გუშინ რო არ გადავიღე სტრიმი თან ისა გაკვეთილები ერთი გაკვეთილი სასწაული მქონდა ისა და უკვე ვეღარ მოასწარი რა სტრიმის გადაღება და დღეს გადავიღე წუთი მოვალე. იყავი? ბიჭო, ჩაერთო. დაიწყო? კი, დაიწყო. მე ჯობეთ ვიმეორდლი არ მოჩანს. ხო, ეხლა? ვიმეორდლი ჯერჯერობით არ მოჩანს. ხო, გამოჩნდება რა მე. მოკლედ ეხლა გამომიგზავნე რა მეგობრობა. ეხლა ბიჭო ცოტა თავიდან ლაგბექები იქნება, იმიტომ რომ თან ვიწერე თამაში და გამოსწორდება რა. აა ბაბა რამ ბაბა. ხმას გამოუთიშო. აი ესო ჩაირთო იგიც. Minecraft გადაიღე. ახლა ჩვენ სტრიმად 1 საათიანი მაინც იქნება. კი, მეგობარო, 1 საათიანი მაინც და მე რავი ეხლა მე შეიძლება კიდე გადავიღოთ, ხო? დღეს რამდენი გავსტრიმე? გასტრიმა. ახლა მოვედი იგი. მიდი გამომიგზავნე ახლა იგი რა? ერთი წუთი. მოდი პირველი Skywars-ი ვითამაშოთ რა. Team-ი. ოკეი. და მე Bedwars-ი მიცხოთ. ხო, რა მე უკვე Bedwars-ი მიცხოთ. ჰა, მიდი ახლა შევარდი, ჰა, ჩქარა. ა ბიჭო, არ გახსოვს იგი რა ქვია, მე რა ნაგზებს ვაკეთებდი ხეში რომ ამყავდა. კი. რა იყო? რა საკალი კიმას ქვია? მეგობრებო, ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ასევე ჩემიც მე მოწერია გიორგი ჰეფი, მოდერ მომე გოგა ვარსენი კლასე. ბიჭო, მე და ამ ბებლექიმას მოგვეცე იგი რა ქვია, მოდერი. მე გიორგი ჰეფი მოწერია. აუ, მეგობარო, ეხლა კაი ხო მოიცა, მივცემ რა ცოტა მე. მეგო გიო მოგცემ რა, გიორგი. ვიცნობ. ხო, გიო მოგცემ. მერე. ორივეს აი მიმას დავამთავრებ და მოგცემ რა. აი ბიჭო, ნახე როგორ ბიჭო რეები ამომივიდა ჩიტენ. ისა ოქრო არა, ხის ხმალი მაქვს მართლა გეუბნებ, მართლა. მართლა რა. აუ. დალუ. ახლა მოვალ.
მეგობრო გიო ეხლა მოკლედ ეს არის ანუ ეხლა მოდელს ვერ მოიცა გიო ეხლა მოდელს ვერ მოგცემ რა და მე ვიდეო ანუ ვიდეოს რო დავამთავრებ თქვათ მოგცემ კაი ბიჭო მოდი ეხლა 7 golden apple მაქვს და მოგდი მოგცე ერთი ცალი არ გინდა 3 მომენტს მოიცა ავიდე მაღლა ვინმე არ გადმოვიდეს ე ბიჭო რა მე კაი ხმალი გააკ ვაფშე ერთი მაქვს ჩემთვის მოდი ხა მოგცე golden apple-ები და 3 მომენტა ან 2 აა მალობა შენაი მოიცა ე რამდე ისე მე მაქვს აჰა ერთი აიღე ორი სამი აჰა აიღე რა სამყო ოკეი ბიჭო აქედან უნდა გადავხდე წამოთ ჩქარა ცენტრში გადავიდეთ ე დაიცა ცოტა იქეთ გაიყვანე არა აქ უნდა დავხდეთ ე მოიცა ეპიკური მომენტი გო გადახტი კი და თუ მომდის ხვალე აუ დალუთა მან რამე მინდოდა კარგი რა კარგი რა ქვია ორი გოლდენი ფხია მომივიდა და ხო ვაი მე რატო დალუთე მე მინდოდა ბეჭო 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 აუ ახლა ტექსტულ პაკი უნდა გამოთო მე რე გამოთო თუ რა ახლა უეჭო მოკლავენ ბიჭო არ შეხუით ხოცა არ შეხუიდე მეთქი გითხარი ჯიგარო რა რა რისკი გიყვარს ბიჭო მეც მიყვარს მაგრამ სად არის ეგრე რისკებით ცხოვრება ჯიგარო აბა მოვიდა papa papas მიესალმე აუ არ ვიცი ტექნიკა აქ მოკალი დამეხმარე ეხლა ეგ მოკალი მე დავრჩი აუ მომკლეს მე გადავები გამილაგა მოკალი წარმოადგინე ფულ დაიმონდი ფულ დაიმონდი ბიჭო მე მო იმენა გამილაგა და მოკვდი მე გამილაგე ერთ წუთი ეს უკაც გამოვთო თორე მაგათ მიჭედა აუ მოიცა მეც გამორთავ რა რესურს პაკს მეგობრებო ერთი წუთი შევამოწმე ჩატში რა ხდება მოიცა ერთი წუთი ჯიგარო რა ხდება ჩატში აბა ახლა ნახო რესურს პაკ დავაყენებ და ხო რა იმედია ცენზურა არ დაიღებო მეგობრებო ცენზურა არ დაიღებს რა გოგო არ მოდელ მომე გოგო არ ბიჭო რამდენი რესურს პაკი გაქვს მე ხო, ვიცი ხო. ბიჭო, ახლა მაგ გოგა მოგცემ რესურს, მოდირს მოგცემ არხზე ბიჭო, დამელოდე, დავამთავრებ და აუცილებლად მოგცემ. ეხლა ვერ მოგცემ რა, შეიძლება გამილაგოს. ანუ თან თამაშსაც ვიწერ და გამილაგავს რა. აი, ახლა მე მომკლეს. ბიჭო, ახლა მიდი რა, ბედუარში შედი ეგრევე, მთავარ მენიუში დაბრუნებაო რა, კაი. შემოვიდა. აღარ მილაგავს როგორც. გამომიგზავნე ეხლა ისე მეგობრობა, გავედი წეღან რა, ხო უთხარი ბიჭო, რომ იმას ვიჭერ, იმას ვიჭერ ბიჭო, იმას რა ქვია, ბათლ გრაუნდ რაღაცას, ბათლ რაღაცას. ხო რა. ბიჭო, რა არის ესეთ კომპი როგაქ? რა როგორი? აა, მაგარი კომპიუტერი გაქვს. ვითემ. როგაქ? ეს 57. გამოგიგზავნე. კი. აი, მეგობრებო, იმიტომ დღეს რატო გადაწყვეტე, ანუ ვლოგი იმის რა, ვლოგი რა გაიყო, სტრიმის გადაღება, იმიტომ რომ დღეს მაგარი ვიძე ვიყავის სტრიმისა. ხო, გუშინ ნინდები ვითამაშეთ, რა. სანამ გუშ. ანუ ახლა შევარდები ეგრევე ბედვარს, რომელი იყოს დაიმონდის ავიღებ, იმიტომ იქ ეგრევე გვაძლევენ ხმალ და ამაზე ვიждდები. აქვე, აქვე გაძლევენ, რომელი აირჩიე? დაიმონდი რო არის. არა, არა, მაგას ფერი, ფერი. აა, ლუჩო. ერთად გვაგდებს, ბიჭო, მე სამე რო შევარ, შენ შემოგაგდებს. აა, ფერსაც აქვს, ბიჭო, მნიშვნელობა. შეიძლება ეხლა ყვითელი მოწვე და შენთან არ გამაჩინოს ჯიგარო. აი, ყველანა პვპ-ში სწავლა მიყურე. პვპ-რი ხარ ჯიგარო. აი, ნახე, ყველანა პვპ-ში სწავლე. ეხლა ხმობ. მოიცა, ბიჭო, ჯერ რესურსები აუღო, აბა. მიყურე. ე, როგორ შევი? რითი? შენ ლადო. ორივე კნოპკას ვაწვევი. აა, ერთად. აა, ეგ მომწონს. მასწავლე, მაგარი ხარ ჯიგარო. აუ, ეხა და გენიძლავები, ჩემი უკვე ყველაფერი აღებული ექნებათ. ეს ისე ღორები არიან ჩემი. აუ, რა თმინდა კომბოსტო და ისინი რა, ძმუში. ბიჭო, რა მაგ შეგიძლია რო აიღო? ხა, კომბოსტო დაიგეთები. რავი, კომბოსტო, კომბოსტო რაღაცა. ბიჭო, იღებ თუ? ვიცი ხო, იღებ ახლა ბიჭო, მეც არ გამაკ.
Ozrochari, sabare, mujosas da gipene, narginda. Auga, campi dueli, mi dira broni machu. Brachuquera, la broni minda, rator. Jenny chuqueba, visera tunda. Mets tunda, suk, estamicat, wow. Alam gazers, mi da like. Gaziar, me cobre, postre mi gaziar, etore. Guay me. Uy, la tuarga da, vire, pangela, estra. Ya, tapata putzi, kenit. Mocle de la bicho y di maga bronce o la de maga bronce, pero el sí. No me clame bloque, es un dragaba que un chemigla. Oye, y de la me va a ser tira gata tara magdaita. Ram de ni bloque. Ah, no, cheje. Che bicho, ha. Mena, che no está de guía, mi cari. Epic y guard, ma una gera utspat gamo utsuale, pinta un punto se hora. Roizo de bicho. En papura, ir a que game de Georgi Har. Abba, jigar, abba. Au, ech lachmali, ar mitraro, au, juti, gis, mega, dao, ebi, gaditi, mena, ar kinebi, momesi, tole, dao, que joder. Pero me gobles, mere, ma puto blef, sacho, no me tu lo gori, gizga, que te va, uitsi. Ho, satjare, modi, ar kinastan, ore. Au, dame lo, diras, mush. Yo, chuan, apere, biwar. Ay, sacho, en war, te clagget, hoy, boi, sacho, lurje, bi. Chuan, modi, lurje, biwar, te, chuan. Cada de magis. Cody Sherry, yo Harry. Ajá, el tita work. Tag Ariga, da. Cada magde. Egre, cachi, carcas. Otricula no me mata. Wow. Otricula? El cachi, el tigre mate, bastero. Ahora me otri no me mata. Ah, Aruchi, machina, Aruchi. El trabajo en la gata exclusivo y mocal. A ver, oye, el tita work, que te agrega, cada work. Has chacun pulir. ¡Mali! ¡Ara! ¡Aba! ¡Shildi! ¡What! ¡Ah, ejla, martla da guerra! ¡Ay, mi toro chenzan! ¡Guyanga da odiwart! ¡Ejla da! ¡Wah! ¡Fuck! ¡Sorry! ¡Tawargo, sorry! ¡So, jutima! ¡Ejla, wikidi! ¡Ah, a la masis jamal, cigarro! ¡Menaje, risi jamali, ma! ¡Risi! ¿Me jure? ¡Moita! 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 Moita. Aquí. Ay, como que desmenela. Ay, cañe, cañe. Ok, ya, pase ma pase, la jala tu estable de Rogora. A bicho, erti, que no gag. Orki no va a psiar a ma que la bicho es una bicho, será cuidado, da otra de bibi. A bicho, se te han un detecto, o da, y que haga que te show mal en bol, ok. Ok. A como chaval, como chaval, da, no. Midi. Male izao. Aquí male ursepa acuyars. Hokai midi. ¿Cómo te sos chaval damo? Kai midi, hay. Scarot. Opa. Me gobrevo marto, dauchi. Mokle gazi a la video da like it ram. Bi bam bum da soira da like it ram. Si hay class a ship jam. Opa. Dauitriotesani. Dauitriotesani. Auga di gigaro. Ragin da ikla. Ha. Ragin da. Sau ta mete să-mi dea resurse bisut cu eroa, e te grisa, da. Am nouă. Este în mi tot cum ai zis, dau și eu egare, da? Dau, uite, eu am bine, bam, da, gargați. Au, mulți am asrac. M-a huili ori, da, m-a grebuli erti, u cup de ba erti, caia. Au, cai, bicio, s-a dau, ghia, m-a scuza, m-a dau. Oh my god, s-a n-am echlai să-mi ic. Ce-o, bă, bine? What the f... Au, gata, m-a gădu, shit, man. Caira, me gata webi. Fuck. Bicho. Aura, sadga da magdo, chi mi magari bronda. Kai kai ara usho se khala 4. Khut tsavit khmas utegi da.
Amere tawits qobin ingles. Awa is visa khlaist tskhlovan. Shee. Aw, aw Oh, it's a hard moment. It's no big deal. So please, catch how it's different. I mean, all the police don't probably. Mama, you got to go. What do you mean? Ah, block shot. Good. So I think I might take a car to Malaysia. I must have to wait for him. Rajis. Es chamali, oh shit, ekhla gunda resursebi. Kargat. Agrobs khatoi. Ekhla iso gzas imas izavdren meko. Gatsqat. Aw mocha barem steikers. Media Hamak, Argatismis Mego Brebo Ardamastro Gigaro, Ardamastro Gigaro, Arara Abagazi, Raugazza, Agahis are guinea bee Agahis with he. Echla Mego Brebo. Edita Moedi Ava ekhla shevcha mama sanamde Aha ekhla viqidi imas bronze da mokled viqidot broni So, მიდივარ ჰაერს ძალიან ძალიან მაგრა და მოიცა მე მინდა მოკლედ ახლა 14 რკინა 16 მაგ ბაზარი არის იყოს 16 How it draws ერთს ამას ვიყიდი აუ სტეიკი რატო შევს აჰა ხო ბიჭო კინე მომ აუ კიდე რა ვქენი რა ესე რა შურშ რატო შურშ Out of the way, got booty bucket. A grammy gobble center, she wops over got the old stand. Doubt you ever. May seem to me a row, I is a contest. Always chimney some vocalist. Oh, we call I saw you have some tea. Nagin, you got a dealer, a demo show. Санам мамани синия агрос мегобрево да санам изакнас ах 5 мактис о ес аус карай
მიდმიათია მოაგდი ახლა. ჰეი. ქარა. Chantabash. Chantabash. Tu la vits, la vits. Mamá, si no te quiero. Oh, ¿qué hago? ¿Qué hago? ¿Qué hago? ¿Qué ¿Qué es lo que se llama? Ah, mate, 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 ah, diamond is malice. Y ukangi gdia, bicho, sanamun, ah, kaya. Samok, le vieja, magla mudio, re. Ah, es, modi, modi, ah, es aire, es orchalimak, modi. Es aire, ah, aire, aire, es cara. Haga tu game, bicho, no, te chamo solo, me echan a pia. Se toa, que es. Hey, tu game, no, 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 el tagiré capchat control de pushit me arara gata uchi magari gata uchi wingi yogi oye chemis kai pizis mode aukai arguinda ra sian khot ai kitkha oye bicho momis mine Mami se está. ¡Oh, que Mike agdia! ¡Ah, Mike agdia! ¡Qué da! ¡Ah, qué da! Georgi Rua, hoitzi, go cheni clase liwaro. Ay, ma, su tari gazi aro, sa. Ma, saba gauda. Akla, eti ukureps. Shema ule nenela. Shema ule nakla. Akse di dihania, bit omale mowedi. Ki, gatsa. Ubraut khmebi ismoda. Ay, uitzi, mama chunda isani. Uhu, picho sadore, shemam khede. Amo ikhede maglach kara. Hello. Meta. Ogon saise guerdi dan blok ebi gai kete. Thora tsetskhlis mkhone imas gikde shvildis ars gartqams. Sab da magze mutrabunda. Picho ikidan is kho mogetsie raga jokhi. Da, ikidan romelimes bazaze chaukhtet ra. Aza vigat chan shemavida zd mamuka gamer. Bicho, mamukas utkhare ekhla ro gaaziaros ra. Bicho, da atsere vime wordli imas ra kvia. Chat. Stream da atsere. Kai, erti tsuti. Gaaziaret jigrebo, gaaziaret streami ra. ¿Qué es eso? A mí de acá está, ¿eh? ¿De qué modo?
Utari bicho, gazi, arunta vse, ratava tser bolos qelaqos. Gazi, ese chemova ra gatseria mamuka. Ra gatseria. Vis tsere yona. Aigi ragatsa mamuka is chemovda. Aigi akva me chemova lo da igio da. Chemovda. Partis mogito tor. Momis mine bicho, ajer Skype-shi dagvimatos. Aha, მივეცი მოდერი, რაღა უნდა? А მე მომეცი? შენს გინდა? აბა, არ მინდა ბიჭო. ესე რა ქვია? Aha. Aha, შენს მოდერი. Да ხოლა. Aha, მივეცი მოდერი, რაღა უნდა? А, окей. ალბათ ამას სულ სხვა რამე ეგონა. Аха. აი ესა წერია. Aha. დავიმატო. Ei, daimate. Artse geti ara aris. Okay. Ra foto ake? Ara, vapshe sartot ai esa tsere. Sartot imnai ar arsebobs. A, ertia marto? Daimato. Ar migdebse magas. Ara. Itkhueba. Ra foto ake? Albat albat mas Skype-i sartot ar. აუ ერთი იტყუება ბიჭო რა, გავაგზელოთ რა. ხო, შემოხედი? რამდენი უყურებს სამი კაცი? გაზი არის მეგობრებო. გაზიად გაზი. ეს მამუკა გამერი. ბიჭო, რამდენს მიცე მოდერი? აჰა, მოგცე მამუკა. ოღონდ მეორე სტრიმზე უნდა შემოხვიდე. რავი, შეიძლება ვერ შემოვიდე, იმიტომ რომ მე ხომ მის სკოლაში დავდივარ და თან სპორტზე ცეკვაში. ვინ? ეგრე მე სკოლდა რომ მოვდივარ, ეგრევე ცეკვაში. ასვენება საერთოდ არ ამაყობს. ერთად ეს საწნონს თუ შევჭამდა მეტი არაფერი. რავი, ხო. ა გაზიარეთ? ეხლა შევალო. მეტყოვაზიარე ფაგე, მართლაც არა. As FPS-ზე აი. რა ეს as FPS-ზე? თამაში as FPS-ზე. ბიჭო, მაგდენი იგი საიდან გაქვს FPS-ია? რა ვიცი? მე რა ვიცი, სამაქსთან 59-ს არ წდება, იგივე 60-ია. მოი წუთი. ნიკა მიწერო შევიდეს რა ჩემი მადე. პატის მოგიწვევთ ახლა და მე შენს მოგიწვევ ჯერ ამას მოგწვია ასე FPS-ზე მაქნება ჩატი პატი მე მოგიწვევთ ორივეს ასე ა მოგიწვია მოგიწვია დაითანხმე მე არა იმას ვეუბნები ეს დაითანხმე და შენ ჩამოდი და ხო ახლა აჰა შემოვედი აჰა, გავადიდო. ლაივი კიდე მიდის? მიდის, მიდის, მაგრამ ის არ ჩანს რა ქვია. ეხლა გამოჩნდება. გამოჩნდა? აჰა. მოვიდა ჯგარო. ჯერ Skype-ზე რა გაწერია. ჩავწერეთ მაგი, მაგრამ არ არის. მამუკამერ რაღაცა ხო? რა უთხარი რა Skype-ზე რა აწერია რა ბიჭო თუ ვაფშე აქვს Skype-ი მე რა ვიცი ჰა გავგზავნე ეგეთი არავინ არ არის მო ბიჭო შეხო ა ზუსტად მაგას წერ აი საერთოდ არავინ
ეს ვინ არის BBB იგი? ნახე ვინ მე? ახლა მოდი შევიდეთ Bedwars-ში, QuickBedwars-ში. ხო, ხო, QuickBedwars-ში ითამაში რა. ახალი მე შემოგაგდო თუ და აჰა, მამუკა და შენ ბიჭო, მომისმინე რომელში შევიდეთ? ყვითელი. ყვითელი? ყვითელი. მამუკაც ყვითელი, ეგ არის, ეგ არის ჯიგარო. კი, 3-ვე თათავარ და ვიღაცა მერეკავს გამწარებული. შეიძლება ეგ აუ, არ უპასხო რა. ა ვიღაცა ბექაუ და ისინი. აუ, არ უპასხო რა. დამანებეთ. დამანებეთ ახლა თავი ვარ. აუ ბიჭო, ეხლა ეს მამუკა გაინძრეს შემი. ლაივე. ჯიგარო. გაინძერი. აიგრე რა. აიგრე მამუ. ცოტა იპარკულე. შენ სათხარ ბიჭო. აა, ე, ფლეში, ფლეში. მე მაწერია. ოუ. დავაი მინა ეს მაპი ზეფირად. ქვემოთ არის ბიჭო, რკინები აქ, რატო ჩამოვიდი? ქვე. არ მე ბიჭო, გასული. და შენსაც დავწე, ანუ შენ გქვია. ლუკა გამერე. რამდენი უყურებს სტრიმს? აა, 2. 2? მომრავლდება ბიჭო, მომრავლდება. აღა მომრავლდება, მეღადავებიან. მომრავლდება ბიჭო, ახლა ახლა სკოლაში ის იქნებიან და ცოტა ხნში მომავლდება. ბიჭო, მამუკა ესაცაუდა, მამუკა საცაუდა. აგერ არის. ეს მამუკა შენ აგერა 44 ჩემგან. ჯიგარი ხარ მამუკიჩი. ბიჭო, ე არ დაი, არ აიღო რკინები. როგორც იქნა ერთ ისეთი ადამიანი ქართველში ხდო რომ მეც გვეხმარება. კი, კი. აა, ანუ მე ახლა გადავიყვანე გზას. აუ აუ მაღლა მაღლა გადაიყვანე რა, დაბლა დაბლა ნუბობა რა. მოკლედ ახლა ვიყიდი მეც რა. აა მამუკა, მამუკას გააკეთე. მამუკა კაი სახელია ისა. აა ბიჭო, მოიცა. წერა ქუიც ვიყიდო. ბლოკები ვინ მომცა ე? მამუკა მომცა. გენაცვალე. მაგარი კაცო. რა ჰაკერია? მანო ორი ადამიანი მოკლა უკვე. აუ, არ მევასება ჰაკერები რა. მე მაინკრაფტი ვიყავ, მაგრამ მე აღარ მომწოდა, იმიტომ რომ მე ვხდი უკვე ჰაკერი, ასეთ ჰაკერ ნიშნავს, ანუ უარაფერია შეუძლიათ და ისო ჭირდებათ. ჩეთი. უარაფერია შეუძლიათ. ხო რა. ბიჭო, ბრონი მადლობა რა, მეგობა რო აღარ მიგა, მადლობა. Thanks, thanks. ყველაფერი მაგან დამიღდა მეგობარო, მე რა მოგცე ახლა? სტეიქს მოგცემ ცოტას. ა ბრონი მომცა, კარგი. აბა დებოთა მოიხოდნა. მოიცა, მოდი მეგობარო, მოდი, მოდი. აა დაიჭი. ეფელის კოჭკე აგიშენეთ. დაიჭი მეგობარო. სტეიკები არის. რა მოგწონთ თქვენი ეფელის კოჭკი? ცუდია. აუ რა შვები ბიჭო. მე გადავები შენ, რა მხილას აშენებ ბიჭო? სამეს ერთი ტაკი არ გამომელევა. გადი შილო, ერთი ტაკი რო გამოგელიო, ჩამდე ახლა ცის მაგლა. მაგამდე ამოსვლა არ უნდა. ახლა აგეწავალ გვერდზე იმას. აუ ბიჭო, ბრონი ვიყიდე და უყრი. ბიჭო, გითხრა რა იყიდე ეგ რა ქვია? ის ჯოხები მოგვიტანე მე და მამუჩის. ბაზარი არ არის, ბაზარი არ არის, მოგიტანთ, მოგიტანთ. აკა ხუნდა ჩახტეთ იმი ბაზარი. კი, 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 სია. ხა ლურჯთან გადამყავთ. აუ მოიცა, დამელოდეთ რა. დავიღალე მაგამდე, როგორ უნდა ამოვიდე? აუ თუნა ბიჭო, ვიღაც აიღებს ახლა რაღაცა მშვილს და პირდაპირ დამადებს და დამელოდეთ რა. ოთე ჩმეგობარს მეწო ვიმეორდლი თუ ვიღაცა. აუ ლაზა დებილები, მირეკენ გადი მუშობა, წიმავს ადამიანი და მოხმარება ხუნდა. What the fuck? აჰა, შენთვისაც ვიყიდით და მოვდარე. აა მამულჩეს უყიდე? კი, კი. აი მას გადაყავს. კი, უყიდე. მე მომეცი და მიუტანი რა. მოიცა, მოიცა, არა, მე ამოვიტან რა. აი ჩამოდიარ ხმებს. რა მე ხო უნდა მივიცე ბიჭო, ყველაფერი მაგან მომცა.
Me John Hollywood Hmalele Mida Joda Motos John Midi Hank Mali Trieda Tad Peter Joe Twitter as Nishna Peter Gadawak de Waimi Waimi Metki Supletan Gadawak de Magdini Ramuna Gross Metki Megobar Werti to Tamelode Magla Xasrocket Mamuka Tamelode Ratu Stems Orep Tamelode Modi Arda Unamok Sira Sragazaro Amodi Arda Oh, bicho, zliu sawedi, sanama wedi momshivda. Akhida ro katavardi khomokkali. Katavardi. Agon dijokhebi tvena gukvari. Ish, kai ara tskhovreba. Au, bicho, mamuli chaga, mamuka gadavida uko bazaze. Da, davjero itsotkhalia? Ara. Bicho, gama milde, midi, utsev me chaqtebi. Vay, me baza da guntres. Chkara, chkara. Ara, da untrevi, atigi rakvia, dro amogvetru. Aha, kho. Aha, aire shen. Aire. Aba chaqte. Mamu. Ar chaqte, ar chaqte, ar geu, ar ar chaqte. Tsavidit magla. Andat gadaqti ra. Rats ari ari. Amuli chesada. A, logini sada aqti. Mamu, what the fuck? Guys, now. Hello. Bye bye, girl. Yes. Sawe di me ise ve. Win mes bazaze gadawal. Ede mi akhla ki mamuli chatotskhali ert tut mamuli chatan gadaval tu ar totskhal mamuli cha ara mamuli cha kudaria samtsukharos da shen darti mkholot fucking bitch fucking bitch you bitch jom tsane gundis imastan una gadavide okey me mande chats ukureb Ras Eren. Jerjobit Arawina. It's a jump shake or Sammy got limit or Sammy like yak. Chow or Dikinagam. Fuck. Woo. Why me? Gulikam is good. Wait, Chow or Dipjoda. Hertistaki Gamamelia. Where? Satatiha. Мне тут самоунеба цас მიწუდება ეგიო და თვითონ სად არის ნახე რა მე გადავებით ბიჭო აბა ისე ვერ მოიგებ ხლა იმათ რომ შვილი კონდეს მე მაგ დარხეული პროცენტებით ხოდა მაქე და ჩაგადო აი შენ ხავსო თან ის აა მაგ ბიჭო თან ის არა მაქე ჯოხი ჯოღრუბლებში ადი ზემოთ არა ეგ ბიჭო ის გამოვა რა ნუ ბობა მაგარი და ეხლა რაც თამაშობ ვითან აუ ჩემს ბიჭო მწონე ჩემს კენა მოდის ნახე ჩქარა პლიზ რა ოკეი არავინ აი კი მე ვიღაცა მოდის მე მგონი არავინ არ მოდის ხმავ ნო ხოლე დამწავლია და ხოლე მწონეებში დარჩა სამი წონებს ლოგინი აქვთ? არა, არავის არ აქვს. გონი წონებს აქვთ, ბიჭო. ერთი წონი ახლა მოკვდება. აღარავის აღარ აქვს ლოგინი? ქუკ ბედვარს არის იმაში, რომ ისელევა რა ქვია? Yes! მოკალი. Tu shen moqles. Me moqali bicho, me tsotskhali vare. A. Me zmao ekhla winuna monqlas, ekhla chemi mastoba kho itsi, ya ya ya. Si tsotskhle amigrodis meoris tan gavar ekhla e. Meorets bazazia nakhi. Meore ara. Sada? Ai kha nakho. Is aris zemot aris lurjebis bazaze midis.
აქს კივრი ქონიათ? Sorry, მარა ვერ ხსნი. 16 წელი. მომიდა. ამ მომკლაშეთ მენის. აუ მომკლა. Goodbye. მამუკა. ვერ დავინახე ბიჭო და მე რე უცბად რომ მითხარი უცბად მოვიდაო და მე რე უკვე всё რა. თან მაგარი ხმალი ქონდა და აა მამუკა Skype-ი აქვს ბიჭო. Oruit, az zustad ertat aur samiashi shevedi. Samuel lurjebshi vart, ai? Sami. Okay, girl. Okay, boys. Dagvimata Skype-shi. Da. Dagvimata mamuka? Ara, gamobigzavna da ra gaqeria. Ra gaqeria. Vis gaugzavne. ბიჭო, უთხარი რა, ლუკა გამერმა 5-6-7 მაწერია და ზუსტად YouTube-ზე როგორ ფოტოც მიდევს, ისეთი მიდევს ზუსტად მანდაც რა. უთხარი რა. ანუ იგივე აწერია რაც YouTube-ზე სახელე და ფოტოც რაც YouTube-ზე. Всё, მიდე. არა, ხო გაიგონე. აუ, ეს მაპი მევასება რა. მევასება იმენა. ამაზე მეტი იმენა, ამნაირი 1000 რომ მეგობარო მამუკი. დაგვიმატა? მე პროს მამული მე გონი. აუ, კინა რა, ვალოდინე. კინა რა. კინა ბიჭო. ვაა, ვერ გაიგოდი მა. კინა თუ გაქ მომეცი. კინა დასპონდა. აუ, ხმალი მიყიდე და მეტი არაფერი. ძლი მოიცა ჩემთვის ვიყიდი და მე რეგიყიდი შენს ერთი ხმალი მეც ხომ მინდა რა გიყიდი რა ერთი 10 რკინას რო ავაგრო ერთი გოლდი მაგ thank you boy ბლოკები წამოიღეთ რა აუ მოიცა ბიჭო ხმალი მიყიდეო რომელი ერთი გავაკეთო ეხლა ძმურად მითხარი რა აუ სადო ვარი მენა აი გოლდებს მოვიღებ მადლობა ძმა აუ გორდი წამომიღე 5 ცალი ძმურად რა. მაშინ ბლოკები წა. აუ ბიჭო 5 გოლდი წამომიღე რა. მე მინდა. რა იყო ბიჭო 5 გოლდი მეთქი. მამული ცოტა რა ფის. დაგვიმატა Skype-ში? ერთი ძმა? აი წამოგიღებ 500. მიდი რა. მაგრამ მინდა. აა მომაკ. მეწოდე შენ ამეგოა, შენ ამეგოა 500. ერთი წუთი? ეს ახარ შენ? მომერა 5. იმანაიღო. აა 5. ბიჭო, მომისმინე, ე ხმალი მაქვს შენთვის, ე. ალმასი, აჰა. აშენ ჩნით? ეს ვინ იყიდე და? ხვალ მინდა მომი. მე. Thank you მითხარი ბიჭო. Thank you. აქ ხუთი ადმა. აშენ ჩნით ჯიჟები არიენა ქანა? ჯიჟები არა იყიდე. პირველი მე ევე მესამე. ვა, ბალკონზე გავედი მაგამ. მირეკავს ე მამუკა. ხო მამუკა. აქტივეს. აუ გი. ხო. შენ ხარ? მამუკა. მამუკა. ხმა არის მისე? მომისმინე ბიჭო, მამუკა გვირეკავს, ე?
ანუ ერთ ანუ იცი როგორ წერია მამუკა გამერ ანუ მამუკა გამე გამოგიგზავნი ლინკს რა და მგლის ფოტო უდეს ე აუ მე კიდე გამეთიშავ აი მორდი რა ბიჭო ანუ ვიწერ თამაშსაც რა ხო არ შევაწყვეტინებ უკვე მთავრდება ბიჭო და ნუ მაწყვეტინებთ რა ჩემი აჰა ხო დაი მეგობრე ეხლა გაგვაწევრიანე სამივე მერთად ვილაპარაკოთ ხო სამართლო გითხრა მამკვარი კაი სახელი მეც მომწონს მამუკას სახელი ან ყველა სახელი კაიგე მაგას ნიშნულობა აუ რას ვაკეთებენ მამუ აი ეს აიღე ჩემგან რაღაცა შემანც ხო გამოკადგება აჰა ესე წერ აჰა ესე მამუკა გამერ ესე წერია გამოგიგზავნე დაი მეგობრე ვაფშე მამუკა აი სო გაგზავნეთ მამ ხო და ეხლა გაგვაწევრიანე ერთად რა ან ვიღაცა დაბლოკა ხო გამიჭამა ტვინი ვა ბიჭო დაბლოკე მერე და სტრიმი გაწყდა ვაფშე ერთი რამდენი ხანია ბიჭო გაგვაწევრიანე ეხლა სამივე გაიგე გაგვაწევრიანე ჯერ დამიმატოს აუ რა დამიმატებ სა მამუკა დამიმატე მე შენ გამოგიგზავნე მეგობრობა ბეთქო მე ყველაზე რთული საქმე მე მაქვს თან ჩაცვა სწორებ თან თამაშობ თან იგი რა უნდა გირეკოთ აი სო დაგი მეგობრა აკი მეც ახლა აქ ხარ მამუკა გაწევიანე აიღო მამუკა ჰალო ხო აქ ხარ მამუკა მამუკა ბიჭო ხმა არა აქვს მიწერ ერთი რა ვაიმე ვიწერო შენი ხმა არის მის ბიჭო ცა აკული გაწებული მაქვს რა კაი არაუშავს არა ცუდია ნეტავი ახლა მე რუბლი რომ მქონდეს გამოგირიცხავდია დონატი თუ გაგდა გაკეთებ იეპტი მე რუბლი არა ჩვენ ხმა გესმისო უთხარი ჩვენი ხმა გესმის გოლდები 14 გოლდი ბიჭო რა ახლა მოკლედ დავიწყოთ ახლა შევალა ახლა ვაიხჩი მის ამდენჯერ მამუკა, ეხლა შეგიძლია რომ შენ ხალხი მოიწვიოს ჩვენ სტრიზე? ხო რა, მე მაგრად გაგვიხარდება. კი, კაიო. მადლობა, აბა. აბა, თუ მაგას გააკეთე, დიდი მადლობელი ვიქნები შენგან რა. აი, ეხლა მოგუჭიე მე და მამუკა რა. მაშინ მე უცა. უჰ. აუ. კი, ბლატ. გავაზიარე გაზეა მადლობა მამა მადლობა მამა მადლობა ანუ მე ახლა ვერ ვკითხულობ რა თანუ თამაშობ და ანუ მოკლედ რა მე ტყვის ხოლმე რა გიო აბა მე აქ ტყილა ვარ ძმა ხო და ეგრე გავაკეთოთ რა ხო ცუდი რომ მიკროფონი არ აქვს ოშ არის შოს მეგობარო რამის მოძებნით what the არა ვაუ ედმენის თვალი დაფრინა ვე ფაფაფა დაუჯექი მოკლეშ ანუ ახლა მამუკა ჩვენ გავალთ მასაც მოვიწვევ და ჩვენ იქით რა მამუკა მიდი მომიწვიე რა ფარტო ჩი და მარგალეტო ლუკა ბიჭო ლუკა ჩემი სახელი სწორად გამოთქვით ბიჭო ლუკა გამერი გამომიგზავნე დავეთან ხმე თან ხმე აბარა ჯიგარო აბარა დავეთან ხმე აბარა ოქი ვაი მე გოფრინგი უი პირდაპირ წყალში არა აუ ოკეანე
weep not your end. So, შევედით. Мамукаца ка. А мы иди нахер. Როგორც ჩანს, мамукац აქ არის ჯიგრებო. ესენია. Бичо, мамука ам გააბაზრა, ესა გაზი არა არხი? კი, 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 გაზი არა. Кая, кай кац. Оу, shit. Оу, ეხლა. Амита геймер შემოვიდა, ვიღაცა მისცა დისლაიკი, რატომ? რისთვისა? მუხი რო არ მოგეცით? Скай вар ситамашев ам хелис мере, хо? Ау бичо, ра скай вар тими итамаш. Ау бичо, э, рагац хмеби исмис да этқоба магида ра. Ара, ара. О, модерис гамо аса ვიღაცა геуге модери миндау და дислайк. Ау, ра вкна мეგობარო ეხლა რა, რომელიც მოგცეთ модерис, ყველას модери ხوار გიქნით. А, моди хвар гаватамашот, а? Модери? А, гаватамашот. Кай базари ара, мере ра огонд эхла ара. А, чот халхи ро момралди. Мамука, мамука, окан мотриалди, мамука, окан мотриалди. Мамука, мец момеци, ра ме ра иго, а? Бичо эс эхла ахалия да мицет ра. Магари кацია. Магари кацები. Мамо. А мамо, ай, ეს აიღეთ ჩემ გაძმა. აუ, ეხლა რესურსები მინდა ძალიან, ძალიან. Мамо, კაცე და მივეც. So, აუ, ბიჭო, მეც მინდა ისინი რა. ოშა. ციგარი ხარ. ალმასი მალი შენს ციგარი ხარ, მამო. გენაცვალე. ანუ ახ გადავიყვანთ ჩვენ გზას და Oh my god, გადაყვანილია გზა. ვიცი. ფანიანი ჰაკერია? არა, ძმაო. სადამიანს კლავ. და რომელიც მე მოვყალი, მე მგონი. და მომკლავს. Fuck! So დავერიე იმენარკინებს, რასაც ქვია. იტ მენ, რა შევით ბიჭო, მამუკა ეხლა. მოდი რა, აქ მოდი ოქროები ისა, ოქროები რა გაიყო, რკინები აიღე და ბიჭო, ბრონები ვიყიდოთ რა. აი, ეგრე. ურა ბრონია. ცუდი, ჩეთი სარკმელს გავხსნი. ან ჩეთი სარკმელი. ესანუ ასე, ესე. მოგოდ. მამუკა, მოიცა ცოტასაც ავაგროვებ ჯიგარო და მოგცე მაუცილებლად რა რკინებს. მოიცა, აჰა, ეს ორი რკინა აიღე ბარემ. ოკეი, აიღე. თუ რამე გაქვს აყიდელი, იყიდე. ანუ ახლა აუ, ეხლა ბი. მეგობრები. ბიჭებო, მომისმინეთ ეხლა, ანუ ყოველას ეგრე ხო ვერ დაგირიგებთ რა და მოდი თქვენც აიღეთ ეხლა რა. ანუ მომეც რა მოგცე მოიცა რა 9 ცალი ისმინდა გიო 9 ცალი რკინა გააქ არა 1 ცალი რკინა რა თმინდა ისიც 1 მაგ 2 ცალი რკინა მაგ მეტი კი არა ბიჭო ოჰო მამუკა ძმა ხარ მამუკა და აი დერორობი მომისმინე ეხლა მშვილდი რა ღირს ერო ხოდი 3 და 5 ხუთიანი არის იგი ხუთი არის იგი რა ქვია ერთი მშვილდი მაქვს ე მამუკამ გოლდები მომცა და მე 9 და მასე ვა კაი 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 ეხლა გეყოფა გეყოფა მამუკა ჯიგარი კაცი ხარ მამუკა თავს მოვიჭრი მიყურე აი თავს მოვიჭრი მიყურე თავს ვიჭრი მიყურე ვიღაცა თავს ვიჭრი Крантorino. Ва, бич. What the? Бич, бич. Бичо, аха, ერთი ისა მაქვს, ერკინა და გინდა. აა, გიორგი. აი, თავს ვიჭრი. ო, თავს არა იმას იჭრი. ნახე, ფულ დაიმონდი ვარ, ე, შემომხედე. შემომხედე მე. აბა, ნახე, ჯიგარო, როგორ მოგწონ ვარ, ჰა? და ლაიქით. ჩემი ფულ დაიმონდობა და ლაიქით, მეგობრებო. ნახეთ. და ლაიქო, არა ისაკე. და ლაიქით. კი ბიჭო ეხლა. უფ, მომინდომა.
რაც მო მოდომება ისე კაია, ხო იცი? არა. რა არა ბიჭო, მართლა გეუბნებ მაგარია მეთქი. აუ ზემოთ ბიჭო, ზემოთ აღარ ახვიდეთ რა. ეგრე მაგარი ნუბობა გამოდის ახლა. ზემოთ ადამიანი მოკალე. ახლა მეორეც იქნება მიშველები. ბიჭო, მამუკა. მიშველები. კარგად თამაში. მოდი ვარ ჩემი მშვილდის რე წერაქვით ოქროს ალმასის ხმალით მოვადა papa. აბა რა ხდება აქ? მე ბიჭო, თვით საფემიდოა, ეგრევე რო გვაძლევს, ხო იცი? არაფერი არ მაინტერესებს, ეგრევე მორბივა რა. ხმალი გადავაგდი. ხელი თუნდა აუ ხმალი თუ გაქვთ ორი მომეცით ერთი რა. მაგას ვარ მოკ. აი მაშინ ხელი თუ ბრძოლებ. ხმალი გაქვთ? არა ვაფშე, აი ეს ამაკ. გოლდები მომეცი რა გიხვარწები. ო ერთი გოლდი მაქვს, მოიცა რა, მეც ვაგროვებ. კაკით. ხაი თუნდა გაბძოლოთ. მოდი. ხაი თუნდა მიგიტყალაში. ბიჭო. ბიჭო, მამუკას ნახე რა, რა შვილი გაქვს? მომგლესა. ბიჭო, მამუკა ჩვენსკენ გადმოდიან, ე? ყვითლები ხო ჩვენ ვართ? ყვითლები ჩვენ ვართ და მე ვარ ბაზაში. ჰა? ეკრებილაკ. აუ ლოგინი გაგვიტეხეს. ბიჭო, ეხლა თუ ამან გადამაგდო იმენა ნერვები მომეშელება, ნერვები მომეშელება. ახლა Skywars-ზე ხო არ ვითამაშოთ? მოკლეს? კი. მამუკა მოკლეს? მამუკა არა. ცოტა ნახო. დაიცა რა. მოკლეს? მამუკა. მამუკა ნახო ახლა ვერ. კი. მოიცა რა, არ გამდამელოდეთ რა. მიყურეთ ერთი ბიჭო რა, როგორ ვიბრძვი ჯიგარ. აი მოდი აქ იმენა დაბლა ჩამოდივარ. მოკდები, მოკდები, მოდი. არა მოკდები სიანი აქ. რატო გარბი ხარ ბიჭო? ეგრე ჯიგარ. დამაცადე თამაში და მერე გადი რა. ახე რა გიჟი ხმალი ვიყიდე ბიჭო. ა 9 ის დამრჩა. აუ მოკლე თუ მოკვდები, მოკვდები რა. ბიჭო, ვიღაც არის ლავა გეიმერი, ხო? ხონდა მოიპარო. შენ ხო არ გწერს, ე? აუ შეთმენ გამარტყეს. ფუ! კაი, ახლა Skywars-ზე. აუ ბიჭო, რა არის? არის თით ბიჭო, მალე რატო კვდებით რა? ეხლა რა მე იბრძოლე ქენით რა. ხოდა რა მოთხო, ხო აღარ გეთ ნუ გარბი ხარ ბიჭო, შენ მომისმინე ისა გიო. ბიჭო, ნუ გარბი ხარ ეგრევე ცენტრში რა, შეიარაღდით და მე დადი. ბიჭო, სამივე ერთად ვერ ვიქნებით. რატო? ა მოდი რა, სოლო მიიწოთ, სოლო. კაი, ბაზარი არა, მოდით. ა ისა, რა ქვია, მომისმინე მამუკა, სოლო უნდა სოლო უნდა ვითამაშოთ რა ეხლა. ოკეი? ოპა, მამუკაც აქ არის ძმაო და გიორგაც. გიორგი კი არ უნდა თქვა, გიორგი ჰეპი უნდა თქვა რა. აუ ძმაო, ეხლა ჩემი არხი უფრო გიჟი არის ძმაო, ეხლა გადახვდი ბიჭო. ე, ფლეში. მომისმინე ბრატ. რა იყო ძმა? რა საქმეების გარჩევა აქ? აბა ჩაიკუზე ერთი. აგიდა ძმა. რა აგი? შენზეც წაფი ვარ. მოდი დავიგო კაუთ აქედან. აი ეს მეზობლები. ას უჰუ მშვიდი ვიტრი. ვაიმე ალმასის ხმალით მოდივარ, ვინც გზაზე გადამეღობება, მაი ვაი მაგიზებედეს. წესა, მამუკა არის ჩემთან. ე, ჩემ გვერდზე. მართლა? მართლა?
Mamuka. Aura nagalebi khart. Sada khart. Sada khart ertit koina. Bicho. Mere mamulcha eta tawart. E ertat unda ibrzolot. Aha. E davai khlo. Egre sada. Modit mashin chemi. Sada khar aba. Sada khar. Mamul. Imena zemot amodi, tetrebis zemot, mamuli. Sada khart e. Ara. Mamuli gadagdes. Ой, мира магария. Четерия, ერთი ჩემი. ერთი არ. მე მამული ჩათან გადავდივარ. იქე. სადა ხართე? ანუ მე ვარ იგი, რა ქვია, პარლამენტში რა. აუ ცენტრში გადარა. გადავიდე რა. ორი კაცია მეტი არა, ბიჭო. Ორი კაცია. და ორივე ერთმანეთს ურტყავენ. გადა, გადა ერთი, ნუ გეშინი. ჩემ ქვემოთ ახარ, ბიჭო. არა შენ არ ხარ. ბიჭო, ვიღაცამ დამარტყა ნაგლი. ფუ! აუ, ახლა ვე მოვალ ერთი წუთი. ნახე რა ნაგლი იყო, ბიჭო. ზე უკნიდან მომა. ბიჭო, უკნიდან მომადგა ტიპი იმენა და ბახეთე. მამუ, მამუკა აქ ხარ? მამუკა Hello. Ki, ki ese. Au. Shit man. Au, mamu, kai khla ver nakhulo pra tserilebs da. Aits ro mova mere imakhus. Me sanamde, moitsa win ari tsotskhali khla. La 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 la. Mokhvedi? მოვედი. მომისმინე ერთი მამუკა რას წერ. ნახე და თავიდან ჩათეთო. ხოდა ხოდა ჩათიც ნახე რა. ჩათი ჯერჯერობით არ ფერსაწერენ სარკმანმა გახსნილ თან თამაშობდა თან უყურებ ასე თუ მიდვი. ბიჭო მომისმინე რამდენი კაცი უყურებს სტრიმს? აი, ის ჩართეურობი Hunger Games Lucky Blockio. მიდი, მიდი Hunger Games ჩართეთ მართლა ზმურად რა. მიდი. ბიჭო, მომისმინე ახლა და რაღაცა მომიტრა. რამდენი კაცი უყურებს სტრიმს? სტრიმს უყურებს ახლა ვიგეთყვი. ერთი კაცი. ეუ, ჩემი, გავთიშოთ. არა, რა. ერთი წუთი. ბიჭო, YouTube-ში. აბა, გავაბაზრეო თქვენ. ბიჭო, ორი კაცი, მომატა უკვე. ეგ შენ უყურებ და იმიტო. არა ბიჭო, მე ვიყავი იქიდან ერთში. ბიჭო, აბა გავაბაზრეო თქვაე. გავაბაზრე ახლაც. არა ბიჭო, Facebook-ზე არის ენას ეს შემოსვლები და პიმპამპუები რა. როგორ არის ძიან? უკვე ბრონია მომიგდა. დაუტყდი და აქეთა დაუტყდი უკვე ჩხუბი იწევა. ფაკ. დავაი, გადით. ბიჭო, მაჭახია მომივიდა. კნიდან დამადგა ტიპი იმენა რა. მამუკა, მამუკა, მამუკა. Sorry მამუკა, sorry. Sorry ბრატ, რა, sorry, sorry. მამუკა, sorry რა. არ მინდოდა მართლა გეუბნები. უბრალოდ სხვაში ამერიე და უცბად დაგცნე. მამუკასთან გადავტელეპორტედი მე. თქვენ ერთად ახართ, მე რა დაგიშავეთ, რატო გამექეცით ასე? ბიჭო, ო, უკნიდან დამადგა ტიპი, უკნიდან, უკნიდან. Shit man. ჰა, ბიჭო, მამუკას ხელი იმენა დაგაბრიდაო, ბიჭო. მე გითხარი სიტყვა ლაშა. ე ლაშა ვე, ქართველია. თუ ლავაწერია. ლავაწერი? ლა ლაბა ლაბა ლაბა. აუ ეს მოგვიღებს ბოლოს ასიანი. პევეპერი ვარ ჯიგარო, პევეპერი. აუ მოკლა, მოკლა. ჩათვალე მოკლა. ეო ჯიგარო, გამანებე თავი რა, რა გინდა მაცადე? ახაც გამოვაქვეყნე. რა გინდა ჯიგარო, მაცადე თამაში ძმურად რა. აი ესეთი ნუბები როგორ არ მევასება ჩემი. შედი რა სხვაგან. ბიჭო, ერთი მაცადოს რა ვიღე და პირისპირ ერთად. აუ. აუ ესთან ბიჭო რისი იყო, იცი? აი ეს თვითფინავები რო ფრინდებენ. თუ გამომაგდო სერვაიდან. არა, ვინორდიდან გამომაგდო. აუ, ახლა ვილდ რუსული, იცი? მე. ო, ისე რა. ა
ანუ ბუილდ ბათეში შევადო და თუ მიხვდები რა. ახლა მე მეოთხე კლასში როგორ დავანაო ისწავლე. რუსულზე ვოცნებობ. შემოგაგდოთ? აუ არა არა, ბუილდ ბათე არ გვინდა რა. მეზიზღება. ბიჭო, თქვა რა, ჩემ პარტიში არა ხარ? არა. დაგვიმეგობრე, დაგვიმეგობრე თავიდან, ე? მამუკა აქ ხარ? ფაქის რა არის? ბიჭო, სადღაც გოვიჭედი, მე გადავე ბიჭო, სტრიმს უყურე ერთი. ნახე. ერთი წუთი? აა, ეხლა გამოვიდი. ბიჭო, აი ქვიყავი გაჭედილი, ნახე. ნახე ბიჭო. გოვიჭედი. ჩეში. მამუკა რა წეს, აკავარო? მეც. რაც მეგობრო. ყველა ახლა მირეკავს მანდა მაინც. ბიჭო, უთხარ რომ გამანებეთო და მამუკა აქ არის? არის. ნახე მერე რა არის. Hobbly welcome for. ო, ენდერმენი გაიჩიტა, ენდერმენი. აგინო ჯიგარო მეკობოთ. აგინდა მეკობო. აგინდა მეთქი, აგინო. აქ ვარ თავიდან ჩართეთ ფართი გამოგიგზავნოთ თავიდან მომდერმონ. კაი, მიდი ფართი გამოგიგზავნოს რა თავიდან. მახტებ. ო Skype-ში დაწერეთ რე რა გქვია. ვინ ამბობს? ვინ ამბობს Skype-ში დაწერეთ რა გქვია? მე ვამბობ, მე. რა გქვია? აუ, 10 ადამიან, 20 ადამიანს ხო არ ველაპარაკებით ერთად, ბიჭო? ყველა სხვა რა გვაიმორდი. შენს კიდე კაი ვინმე ხარ რა? მომისმინე ახლა, ან მაგან გამოგვიგზავნოს მეგობრობა, აა ფართით, ან შენ რა. მე არ მინდა, კაცო, მეგობრობის გამოგზავნო. მე იმენა ინულზე შოპინგო. ო, ჩხარა ქენით რა. რა ხდება, ე? გიო აქ ხარ? კი, აქ ხარ, იგი ვიღაც ამერეკავდა ისე. ბიჭო, მე მესვრის დამინახა. რა გინდა, ჯიგა? ვერ გამოგიგზავნოთ, ორივე საერთოდ არის მამუკა. ახლა გამოგიგზავნოთ მე, ხო? ოპა, აქ წდა. ფარაცი. ოპა. ეს ასე. ასე წოშლი. ბადარე, ჰედი და ყველა ფეჩინჯინაზე მოკბეთ, ბოტა ფოკ. აჰ. აა გამოგიგზავნეთ, მაგრამ რა ხდება? ოუ, ჟა რა იწება შენ არის? ხო, ის იწება, ერთმანეთს რო ეჩხუბებიან რა. ოუ მაი გოდ, დავაი. წავიდა, აბა ვინ მოიგებს ახლა? ბიჭო, თქვენ თამაშობთ? არა, არა. მე უყურებ ახლა აქედან ვინ მოიგებს. რან ანუ ერთმანეთს ეჩხუბები, ორნი დარჩნენ და ორივე ერთმანეთს ეჩხუბებიან რა და ვნახოთ ვინ მოიგებს. რა დაწერა? ვინ მოიგო? გოგო მოიგებ, აი მან მოიგო, რა ქვია იმას ბიჭო? ა მარი. ბიჭო, უკვე 1 საათი არის, მიდი სტრიმი. მერე რა, გეჩქარება სადმე? არა, ისე ვთქვი. მერე რა იყოს ერთი? აუ, უბრალო მაინკრაფტი რო ვითამაშოთ? არა. მამუკა, უფ, მამუკა რაღა იყო, ბიჭო, დაგვიმეგობრე ახლა რა, თორე მე შევედი და მამუკას გამოუყვება, იცოდე. წამო მამუკა, Skywars team-ში ვითამაშოთ. შემოგაგდო? Hitman, what the fuck? ანა მე არ შემიყვანს. ამაში ხარ მეც იქამდე არ შევარ. ანუ არ შემაგდებს რა. ხო მიხვდი ასე.
რომ მიხვდე მამ გასადაბიჯო ლობი მე რამდენი სიხია შენ გამ შენ გეგზავნი მაგრამ არ მოდის რატო რა ვიცი თქვა რომ გამომეწევნოთ მამუკა გაუგზავნი აბა მიდი Sahel meter, brata, emena da otro tamashi. Tere, Taramoxera? Sorry, we're going to meet Romeo Tamash of streams. Our streams Tamash of Kera. Tamash of the Sun Stream is really. It's an idea. Bedwars Hardia. Es Bedwars, Quick Bedwars. Oh, bichos Bedwars. Yes, Skywars is solo. Aba kamagizona. Aba. Okay, Skywars Timmy, Kitwipo, Gangamingi, Rawichi Ramdeni Arari, Block Party, Boot Battle, Kiderari, Hunger Games, Rao? Hunger Games. Sorry, we're going to get a new house. Mamuka, gaugzauni ra, megobroba. Sorry, Gandalfopi. Are gzauni ba? Modi mega mogi gzauni, dakhleli khazi par. Როგორ წერი ხარ? დავწერ მაგ მე Skype-ში. გიორგი ხეცუიანი. დავწერე რა. როგორ წერი ხარ? ხეცუიანი? ხო, უგუნდო თვითონ როგორ ხეცუიანი. ისოა X-ივით ხوار. ხო. გამოგიგზავნი. მოგინახოთ თუ მოვა. მოვიდა. Mecha da oloto. Ara. Aura chimina. Astrimi khuarda vasulot, ha? Კარგით მეგობრებო, დღეს ჩვენ ამით გემშვიდობებით და დაელოდეთ მომავალ სტრიმს. კარგად. ბიჭო. რა? მამუკამ გათიშა. გათიშა? ბიჭო, მაგ კაცები რაფერა გაქვს ჩართულია? Sento un cazzetto tra mocciolo e adamiano.